27 სექტემბერს ღვინის უბანში რიგით მერვე კინო და ტელეოპერატორების საერთაშორისო ფესტივალი ოქროს თვალი 2018 გაიხსნა. Festivalis Parglepshi moeqo samauqeblo tekhnikis mekhute saerteshoriso gamopena, romozets zarmodgenili iqo tekhnikis lideri mtsarmoebeli kompaniebi. Aseve gaimarta samauqeblo produktsiis gamopena, romolshits monatsileoba miigets sofrioshi tsnobilma sadistributsio kompaniebma. Okrostvali tsels merve tardeba, ghonisieba tsildan tslamde გამრავალფეროვნდა. Რამდენიმე წლის წინ მოგეხსენება დაგვემატა პროფესიონალური ტექნიკის საერთაშორისო გამოფენა, უკვე ტრადიციად დამკვიდრდა კონტენტის საერთაშორისო ბაზრობა. Მომავალი წლისთვის გეგმავთ ბევრ სიახლეს, რაც ჩვენს მომხმარებელს და სტუმრებს ძალიან დიდ შესაძლებლობებს მისცემს თანამშრომლობის და საერთაშორისო კონტაქტების დამყარების თვალსაზრისით. Გეგმავთ კოპროდუქციის ბაზრობას. Სასიამოვნოა ის ფაქტი, რომ ჩვენი შრომა ფასდება და წლიდან წლამდე მეტი მწარმოებელი კომპანია ჩამოდის ტექნიკის, ასევე კონტენტის და გამოფენა стабилурат изрдеба. То не известный, известная компания в мире, производитель вещательного и телевизионного оборудования. Мы сегодня здесь на выставке Golden Eye, организованной компанией Innovator, нашим партнёром в Грузии. То, что мы здесь показываем сегодня, это можно назвать мини-студией в доступном ценовом сегменте для региональных вещательных компаний. К сожалению, сегодня нет возможности показать весь спектр наших решений, но мы готовы и открыты к сотрудничеству и всегда помогаем нашим заказчикам и предлагаем самые лучшие решения и продукты, которые доступны на нашем рынке. Ღონისძიების ფარგლებში გამართა პროექტ გადაიღე საქართველოში პრეზენტაცია, რომელსაც საპროდიუსერო კომპანიები, დამოუკიდებელი პროდიუსერები და კინოსფეროში მომუშავე პროფესიონალები ესწრებოდნენ. Ჩატარდა სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამა, მათ შორის სოფლიო დონის ექსპერტების მასტერკლასი. First time in Georgia, I must say, Golden Eye has the eye. I mean, it's a very interesting festival, and the job that has been done by the people here is amazingly good. So I really wish long life to the festival. We've seen very interesting people, we've talked to a lot, we discovered a little, so I hope to come back. სააგენტო აწარმოებს საქართველოში გადაიღეს საქართველოს პროგრამის ფარგლებში ხარს უჭერს ქართული კინოინდუსტრიის განვითარებას. ეს ღონისძიება სწორედ ამ ინდუსტრიის განვითარებას ემსახურება. ჩვენ მხარი დაუჭირეთ საერთაშორისო გამოფენა ოქროს თვალის განხორციელებას საქართველოში, სადაც არაერთი პროდიუსერი და ლოკაციის მენეჯერი იყრის თავს. Кино და ტელეოპერატორების საერთაშორისო ფესტივალი ოქროს თვალი 2018 თბილისი ივენთ ჰოლში საზეიმო ცერემონიით დაიხურა, სადაც გამარჯვებულთან ერთად საერთაშორისო ჟიურიმ სპეციალური პრიზის მფლობელებიც გამოავლინა. So I was very happy that you invited me because it was the first time in Georgia and it was the first time in a festival for me as a cinematographer. And it was a very good festival, it's a very good city, and it's a very good to feel, it feels good to be appreciated. I'm here with this prize, I'm very, very happy. This prize was a surprise, really surprise. Well, this operator, who is cameras, who can do this, then it's a chance to get this. This is the first chance to get this training, which is not possible. Та зоги გამარჯვებულიც. Асе ро диди мадлоба ჟიურის, диди мадлоба Golden Eyes, диди мадлоба Innovators. Уже мерве фестивалия да ძალიან სასიამოვნოა, რომ ეს დიდი შრომა და დიდი ვაჭრი ოპერატორების მათ შემოქმედება ფასდება და წელწლევანდელს რა შეიძლება ყველა აღნიშნავს, რომ ძალიან მაღალი დონე ამუშევრების. Ძალიან მიხარია რომ ამ საუკეთესო ნამუშევართა შორის ქართული ფილმიც მოხვდა და გამარჯვა ქართულმა ფილმმა. მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც 2018 წლის კინო და ტელეოპერატორების ფესტივალის ორგანიზებაში მიიღო მონაწილეობა. ამ ახალგაზრდა გუნდს უკვე სათანადო мотиваცია აქვს იმისთვის, რომ ყოველ წელს წინ გადადგას ნაბიჯის სიახლეები შეთავაზოს ფესტივალზე მონაწილე ოპერატორებს. Მე ვფიქრობ წელს კიდე ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იყო. ხოლო და მხოლოდ მადლობა მინდა გადაუხადო ამ ადამიანებს. ჩვენ
სხვა გზა აღარა გვაქვს რომ შემდეგი ფესტივალი არ ჩავატაროთ.